30 დეკემბერს დაუსვი კითხვა დეკანოზ შალვა კეკელიას, ანდრია პირველწოდებული სახელობის აზრის წინამძღვარი მაყურებლის კითხვებს პალიტრა ნიუსის ეთერში უპასუხებს. Ჩემი კითხვა პალიტრა ნიუსის ინოვაციური პროექტია, სადაც მოქალაქეებს შესაძლებლობა აქვთ რეალურ დროში, ინტერნეტის საშუალებით, ვიდეო თვალით, სახლიდან ან ოფისიდან გაუსვლელად პალიტრა ნიუსის ღია ეთერში კითხვა დასვან. Როგორ დავსვა კითხვა? Გადაცემაში მონაწილეობა ძალიან მარტივია. Ეწვიეთ პალიტრა ნიუსის ფეისბუქის გვერდს, დასვით კითხვა და გააკეთეთ თეგი ჩემი კითხვა, ან მოგწერე SMS ნომერზე 577-11-1130, ან გამოგზავნე იმეილი მისამართზე info@palitranews.gr, ან მოგწერე ვაიბერში ნომერზე 577-11-1130, ან მოგწერე Skype-ში palitra.news. პარასკევს 30 დეკემბერს თქვენს კითხვებს დეკანოზი შალვა კეკელია უპასუხებს. კითხე რაც გინდა.